საპრეზიდენტო პროგრამა თუ ამომრჩევლის მოსყიდვა პროგრამა ღიმილიანი საქართველო გურიიდან განახლდა. სტომატოლოგიური კაბინეტები დაღჭურვილი ავტობუსების სუფსაში 15 დღეს დარჩება. პროექტს ადგილობრივები წინასაარჩევნო კამპანიას უწოდებენ. პროექტის ხელმძღვანელი ნუცა ზურაბიანი პროგრამისთვის გამოყოფილ სუსტ თანხებს ვერასახელებს. ღიმილიანი საქართველო 50 წლის ზემოთ ადამიანებისთვის სტომატოლოგიურ მომსახურებას ითვალისწინებს. სტომატოლოგები სუფსაში 165 ადამიანს უმკურნალებენ. ჩართვა მოხდეს ამ პროექტში, როგორც ექიმებისასევე, ექცნებისასევე, ადმინისტრაციის